გადონება და გალბატონება როგორც გესმით და როგორც ხედავთ არაჩვეულებრივი ადამიანი ფანტასტიკური კაცი მითი კაცი ლეგენდა მიყვარს ეს კაცი რა ვქნა მომკალი თუ გინდა ჯგუფი ალილოს ფაქტიურად ერთ-ერთი დამაარსებელი და მუსიკალური ხელმძღვანელი არაჩვეულებრივი არტისტი მე ესე ვიტყოდი ლაშა ღლონტი ჩვენთან როგორ ახარ სეხნია მოგესალმები ჩემო ლაშა ვართ რა ასე მიყვებით ცხოვრებას ნერვიულობთ ყველაფერზე მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება ყველაფერი კარგად უნდა იყოს არ დაიდარდოში ვართ და რა ვიცი ჩვენ მე მაინც როგორც ხელოვანი და როგორც ადამიანი რომელიც ქართულ სიმღერასთან ახლოა ქართული სიმღერით მინდა გავაერთიანოთ ერთმანეთი და მოვიფეროთ ერთმანეთს და დიდი სიყვარული აუხსნა სიყვარულია გადარჩენა სხვა არაფერი არ არის ჯერ ეს ერთი ამ სიყვარულით გადარჩენას გილოცავ კაცო კორონას გადარჩენა ძალიან ძნელი იყო ეგ ამბავი ალბათ ეთყობა ხო კი რა თქმა უნდა არ არის სახუმარო საქმე თავიდან პირველად რო შემოვიდა კორონა ცოტა ისეთი პოსტიც დაუწერე სკეპტიკური ეს პოსტი სკეპტიკური ხო აი რაღაც ისეთი არ მჯეროდა რაღაცეებს მაგრამ მე დრო მაჩვენა რომ პლატმასეც არ ყოფილა საქმე საკმაოდ მძიმე და რთული დაავადება არის და მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ექიმებს, ჩემს კოლეგებს, რომლებიც იბრძვიან ადამიანების გადასარჩენად და ეხლაც ამ წუთებში როცა ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი პაციენტი არის, თქვათ, ინტენსიურ განყოფილებაში და რეანიმაციაში და ყველას უსურვებთ გამოჯამრთელებას, რა თქმა უნდა. გაიხარე ლაშა, მე ვიცი რომ ძალიან დიდი როლი ითამაშა გამოჯამრთელებაში სიმღერამ. იქიდან ვიღაცა ბანი მოგაწოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვიცი რა შეა საქმე, მე როგორც ექიმი, შემიძლია განვაცხადო რომ კარგი სიმღერა და კარგი გუნება განწყობა, რა თქმა უნდა, მყარი იმუნიტეტის საფუძველია. აბსოლუტურად გეთანხმები. და ეს მარტო სიტყვები კი არ არის, არამედ დაახლოებით ერთი 40-50% უკეთ გადაიტანს ნებისმიერ ინფექციას ადამიანი, რომელიც ოპტიმისტურად არის განწყობილი და განსაკუთრებით მძიმე დაავადებებთან ბრძოლის დროს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. განწყობა ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმიტომ რომ ნებისმიერი დაავადება ჩვენი ორგანიზმის იმუნიტეტის სისუსტეა და როცა ძლავრი იმუნიტეტი აქვს ადამიანს, ყველაფერს ვერევით. კი ბატონო, რამდენად იყო იმის საშუალება, რომ ახალ-ახალი მელოდიები, ახალ-ახალი პატარ-პატარა აი ესეთი ნაკვესები თუნდაც, ან თუნდაც ისეთი პოპურები, რომელი პოპური შენი შექმნილია, ქალაქური სიმღერების პოპური, მე მგონი არ დაიდარდოს პოპური შენი შექმნილია, ხო? არ დაიდარდოს პოპური ერთიანად შექმნით ჩვენ, ალბათ მიჭებმა ერთიანად დაგובה და რა თქმა უნდა, იდეები მივაწოდეთ ერთმანეთს. სოთ ჩვენ და დემოკრატია ამ ყველა ნიჭიერი ადამიანი არის რა თქმა უნდა და სუმირება რა თქმა უნდა ჩვენთან ხდება და ძალიან კარგი გამოვიდა ეს პოპულები ხალხმა აიტაცა და ცოტა რაღაცნაირად დამშვიდა საზოგადოება როცა მოусმინა ამ სიმღერებს და სხვა შორის ეს პოპული ამ პოპულში ძირითადი ნაწილი ეკუთვნის ჩემს მეგობარს ექიმს კოლეგას ბაჩუკი ჩხეიძეს ბაჩუკი ჩხეიძეს კი არა ბაჩუკი ჩვენ ბაჩუკის ვაიმე ბაჩუკის ჩვენ ბაჩუკის რა ჩვენ ბაჩუკის შენ ბაჩუკა მე იყვანე ახლა თავი და ოდა ბაჩუკის ეკუთვნის არაჩვეულებრივი სიმღერა გაზაფხულო მოდი სიყვარული კი ეს ამას ეს სიმღერა ძალიან პოპულარულია ჩვენთან და ეს პოპულარია ყველაზე პოპულარული ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე სხვადასხვა კორონას შემდგომი პერიოდია გულმავიწყი ხდება ადამიანებს ხო და მაგრამ და მეკვა ახლა მე არაუშავს კაცო მე აღდგება ეს ჩადისახელი რომ დაგავიწყდება ლაშიკო აი ვთქვა სიტყვაზე აი ამ პოპურებიდან ეს სუ მინდა რომ კითხო ხოლმე რა აი ამ პოპურებიდან გამომდინარე მე მესმის იდეა ძირითადად შენგანიბადება თუ ბიჭები მთლიანად ამბობთ რომ აი როგორი რაღაცა იყო ამ შემთხვევაში გაზაფხულის მერცხალი ხარ შემთხვევაში აჩიკო ჯემა ბერიძემ მითხა რომ გაზაფხულის მერცხალი ხარ რა კაც სიმღერაო და მოდი გავაკეთოთ ალილოშიო რა ესე იდეით მოვიდა აჩიკო მაგარი კაცია კი და მე გადავწყვი და გამეკეთებინა უკვე პოპური რა და პოპური გავეკეთებინა გამახსენდა რამოდენიმე სიმღერა ძველი თაობის ადამიანებისგან აი მოდი ვარდების კონა სანდრო კობახიძის მამის რეპერტუარი იყო მე ის სადახარ შენზე ჩემო მანანა ამას ვღერო და გია დავითიანის мама და დედა არაჩვეულებრივად ვღეროდნენ ამ სიმღერას საოცრად ვღეროდნენ და აი ეს რა იცი აჩიკო მიდია მომაწოდა მოდი გაზაფხულო გავაკეთოთ მე ეს სიმღერები გამახსენდა, მოდი პოპური დავალაგოთ და მე დავალაგე ეს პოპური რა, აი ეს თანწყობა რაც იყო როგორც გამოვიდა და მე ძალიან კარგი გამოვიდა. ძალიან კარგი კი არა, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტია ჩვენთან, იმიტომ რომ არ არსებობს ჩემი ეთერი.
არი, ნუ მესმის ახა გიორგი მეუნება სულ რო არ გამეორდეთ, მაგრამ ითხოვს ხალხი ამ პოპურს, მithumetes ამ ორ პოპურს, ერთია არ დაიდარდოდან და მეორეა ქალაქურ სიმღერების პოპური. ვინაიდან და რადგანაც ცოტა ჩამოღვენთილი სახეები გვაქვს აგერ ნანკასთან მიმართებაში ლაპარაკობ, ხო? დავაპიარე აგერ კოლეგა ჩვენი. ხო, მინდა რომ გთხოვო შენ ჩვენი გადაცემა იცი შენ ასეთ ფორმატი გვაქვს ესეთი ლამაზი ეს ბროშკა უნდა გქონდეს სამ გადაცემას ცოცხალი შესრულებით დღეს დაგინდეთ შენ სამი ცოცხალი შესრულება უნდა გქონოდა და დელი სოლო კონცერტი უნდა ყოფილიყო და ახლა გადავწყვეტეთ ორი ცოცხალი შესრულებინაიდან რადგანაც აღმოვაჩინეთ ძალიან ლამაზი სიმღერა რომლის პრემიერა გვექნება საათის ბოლოს კი ბატონო დაასასიამოვნო ძალიან მიხარ რას გვიმღერებთ ყმაზვი მომხვიე ხელები და შენომ დიდი იქნები რომელი ხელები მომხვიე ხელები დავიწყე იმედეს პოსტკოვიდური ხოლა შენ ამეთარი გახველებს და ხო პოსტკოვიდური ხოლა ორი თვის წინ გადავიტანე ორჯერა და დაცრილი ვარ ასე რომ მაგის საშიშროება არ არის ეს არის მომხვიე ხელები აკაც პოპური არის ესეც პოპურია დაიბადა იდეა ლოკდაუნის დროს და სახელიც ისე დავარქვით მომხვიე ხელები იმიტომ რომ მოგვენატრა ერთმანეთის ჩახუტება და ძალიან აქტუალური დარჩა ეს სიმღერა გამოდგა დიდი მადლობა ჩიქოვანების ოჯახს გიგლა ჩიქოვანს და მის ოჯახს მათგან ვიცინე ეს სიმღერა და ძალიან დიდი მადლობა გოგიჩლაიძეს კომპოზიტორს რომელსაც არაჩვეულებრივი სიმღერა აქვს შექმნილი კიდე რამოდენიმე სიმღერა გაერთიანებული მაგრამ ძირითადად ბატონი გოგის ტექსტის მუსიკა არის და პლუს გია ფერაძის ტექსტია ჩვენი ცნობილი მსახიობის და აი ეს სიმღერა ადრე იმღერებოდა და საერთოდ ჩემი მიზანი მე ხა თავს შეიძლება გაგეცინოს მაგრამ პროფესიონალ მომღერალად არ ვთვლი დღესაც და მე ვთვლი რომ მე ვარ ქართული სიმღერის მოყვარული ადამიანი და მინდა მომავალ თაობას გავახსენო ის ძველი კარგი სიმღერები რომელიც თავის დროზე პოპულარული იყო ძალიან მაგრამ ახლა მივიწყებულია ბევრი ასეთი გენიალური სიმღერა არსებობდა და აი ეს სიმღერაც მინდოდა რომ ახალ თაობას მომავალ თაობას ძალიან მაგარი თაობა მოდის რომ ცოდნოდა და ასე გავაგრძელებ მე თუკი სპეციალურად ჩემთვის არ შეიქმნება სიმღერები შევეცდები ძველი სიმღერები ამოვჩიჩქნო ასე ვთქვათ და მივაწოდო ჩვენს მომავალ თაობას. მე მაგალითად აი სიმღერა მე არ ვიცოდი. სადახარ ახლა და ხო მეც პირველად მოვისმინე გიას მშობლებისგან და ახტომანებული დავრჩი და ყოველთვის მინდოდა რომ აი სხვა შორის მე არ იმღერეს არასოდეს ერთხელ იმღერეს ნასვამი ვიყნო ორივე ცოკმარი ხო ნასვამი და მაშინ იმღერეს და დამამახსოვრდა და მე გიას ახსოვდა და ეს სიმღერა და მოდი ის მიმღეროთ თქო მე ვთხარი ის შენ დედიკოს და მამიკოს სიმღერა მაიტა თქო და სწორედ ის მოდი ვარდების კონა სანდრო კობახიძის მამის გია კობახიძის რეპერტუარიდან არის და აი რაღაც გავაერთიანეთ ეს კარგი ამბები და ესე გამოვიდა რა. გეთილა ბადიოსანი. ბატონებო და ქალბატონებო, როგორც ხედავთ, როგორც გესმით, ლაშაღლონტია ჩვენთან სტუმრად და ლაშიკოს საკმაოდ ისეთი დახუნძლული საომავლო ამბები აქვს. ასე რომ ლაშიკო აი გაფაციცებით გეუბნეთ ჩვენმა ნანკამ ესე იგი გააფიშირა ყველაფერი რომ ლაშაღლონტი ემიგრანტებთან შესახვედრად მიდის უბრალოდ შესახვედრად და მოენატრათ ლაშა და ესე გულში ჩასახუტებლად და ასე შემდეგ და ასე ამასთან დაკავშირებით რაღაც ზოგადად მაინც გვიხარ კი ბატონო თავარია ვიყოთ კარგად თავარია კონდეს ერთმანეთის სიყვარული მშობლობა და ასე შემდეგ და ყველაფერი დაალაგდება ღვთისწყალობით ამერიკის შეერთებულ შტატებში სხვა შორის ლოკდაუნამდე და პანდემიამდე მქონდა ძალიან სერიოზული გეგმები ამერიკის შეერთებულ შტატებში გერმანიაში ისრაელში ირლანდიაში მქონდა ორი კონცერტი დაგეგმილი კორკში და დუბლინში სამწუხაროდ გაუქმდა მიუხედავად იმისა რომ ყველა ბილეთი გაყიდული იყო გაუქმდა სამწუხაროდ და ნელ-ნელა იწყება აღდგენის პროცესი ნელ-ნელა აი შეხვედრები მე უფრო შეხვედრებს დავარქმევდი ემიგრანტებთან იმიტომ რომ იქ მარტო სიმღერაზე არ არის საუბარი იქ არის გულგულითადის საუბარი კეიპი არ გვიკვირს მე და შეიძლება ხო და აი პრობლემების განხილვა რაღაცა გულიანი საუბარი მონატრება ჩახუტება და ასე შემდეგ და მე მგზავრები ნიუ-იორკში ფილადელფიაში ვაშინგტონში და
რა ვიცი, ძალიან მომენატრონ ჩვენი ემიგრანტები, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონო, ყოველას მოვეფერო, ყოველას ჩავეხუტო და აღნიშნო ის, რომ ჩვენ ისინი ძალიან გჭირდებიან, ძალიან გჭირდებიან და მე სურვილი მაქვს და იმედი მაქვს, რომ ისინი მაინც ჩამოვლენ საქართველოში. აუცილებლად. იმიტომ რომ ისინი ცხოვრობენ იქ, ევროპულ ღირებულებებს, ამერიკულ ღირებულებებს ითვისებენ და სხვანაირი დამოკიდებულება აქვთ, იგივე დროის მიმართ, იგივე შრომის მიმართ, რა თქმა უნდა, ეს იმას არნიშნავს, რომ აქ ვინც ცხოვრობთ, შრომის ყადრი და ფასი არ ვიცით, რა თქმა უნდა, ყველამ ყველაფერი ვიცით, მაგრამ იქ სხვა დამოკიდებულება, სხვანაირად ფასდება შრომა და ერთმანეთის შრომა უნდა დავაფასოთ და ერთმანეთი უნდა დავაფასოთ. მე მაგალითად ეხლა როცა ტაქსით გზაურობ ხოლმე, იგივე მანძილი რაც ნიუ-იორკში უნდა გაიარო, საქართველოში იგივე მანძილში გაცილებით ნაკლები თანხა უნდა გადაიხადო და ყოველთვის მინდა დავაფასო ჩვენი ტაქსისტის შრომა და თუ საშუალება მაქვს ყოველთვის მეცუხტი, გამიგეთ? ამით მე გამოვხატავ შენაღაშენა ღმერთო. ამით მე გამოვხატავ პატივისცემას. აჰა, ის კი არა რომ ვინმე მილიონერი ან სულელია, არა, უბრალოდ ერთმანეთს პატივი უნდა ვცეთ, ის ერთი ლარია თუ ორი ლარია, თუ იმ სიტუაციაში არ დაგაქცევს ადამიანს, მინდა რომ პატივიცე ხმართალია. ამიტომ და როცა დროის ყადრი იცის ადამიანმა და შრომის ყადრი იცის, რაც ჩვენ ემიგრანტებს ნამდვილად არეშლებათ და ნამდვილად ბევრ შრომობენ, მინდა რომ იქ რაც კარგია და რაც საინტერესოა ჩამოიტანონ საქართველოში და ჩვენ ერთიანად და ერთობლივად უნდა მივხედოთ ჩვენ ქვეყანას. კი ბატონო, ესე იგი ჩვენს სასიქადულო მეგობრებს, ახლობლებს მინდა მიმართო ტაქსის მძღოლებს, რომ ძმებო, დებო, დღეს ლაშა მანქანით არის მოსული და მაინც რომ ეს ლირიული გადახვევა გავაკეთეთ. ლაშიკო, შენ ორგზის ბაბუა გახდი? ორგზის ბაბუა. ეს ძალიან მაგარია და სანამ შენ ძალიან ლამაზ სიმღერას აგუგუნებ, შენ რომ დიდი იქნები, მითხარი, როგორია ბაბუის სტატუსი? ბაბუის სტატუს მანამდე ვერ გაიგებ ჩემო ლაშა, სანამ ბაბუა არ ბაბუ არ გავაგი სანამ ბაბუ არ გახდები. მე როგორც ვიცი, შენ სამი შვილი ყავს. სამი შვილი მყავს, ერთი მეუღლესგან. ხო, ოჩა, კარგი შედეგია, კარგი შედეგი. ვერ წავ აღქნა, ვერ გავწდიე. ჯამრთელობა. შენ დაგიდი, ნამედანი დაგიდია, გონია. ნამედანი დამიტია კორონა. ესა, ხო და სხვა შორის ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ აი ახსნით ძალიან რთულია რა არის შვილიშვილი, მაგრამ წარმოიდგინე, როცა შვილი ყავს, ახალგაზრდა ხარ და ვერ გძნობ ამას და მე ხა მაგალითად ერთი შვილი მყავს და ჩემი შვილი რო დაიბადა, უმცროსი დასავით ვზდიდით რა, იმიტომ რომ ასაკში ახალგაზრდები ვიყავით ძალიან. ხო, მე 20 წლის ვიყავი, რომ შვილი რო შემეძინა და აი რა ძალიან პატარა ვიყავი და ჯერჯერი და გათვითცნობიერებული არ მქონდა და გამოცდილებაც არ მქონდა ცხოვრების და ეს რო იბადება, უკვე წარმომიდგენია, ახლა ბახში იმასთან ერთად წავალ, ნოკლაში იმასთან ერთად შევალ და რაც არ გაგივლია ცხოვრებაში, აი გემრიელად გადიხარ, მეორეჯერ იბადები, მართლა მეორეჯერ იბადები და როცა ფიქრობ ადამიანი, რომ წლები გემატება, ეხ ალბერდი უკვე და წლები სიბერე მოდის რაღაცა, უცებ ეს რო იბადება, იბადები მასთან ერთად შეიძლება და აბსოლუტურად სხვა ენერგეტიკა მოდის რა. პირველმა ბაბუა ხوار დაგიძახა ჯერ? პირველმა კი ვაშა ბაბუს მეძახის. კი ხო, სახელი პირველის მამუჩიკო. მამუჩიკოს მეძახით და მეორე სხვათა შორის სტატისტიკურად ვნახე და მარტო მას ქვია საქართველოში ანდრა. გოგო არის, კი, ანდრა ქვია, ეს არის იტალიური სახელი და ჩემი შვილი და ჩემი ძე ფანები არიან იტალიის და დაარქვეს იტალიური სახელი ანდრა და სხვა შორის რო გადავამოწმე სტატისტიკურად ანდრა საქართველოში არავის არ ქვია ანდრას. არა, და ნოვატორები ყოფილყარდ იტალიური სახელების ქართველები. კი, კი, ჩვენ გლონტები იტალიელები ვართ. კი, თქვენ გენაცვალო, თქვენ თქვენსა ყოფილა ყორბელი. კი, კი. ჩემო ლაშა, მე მინდა გთხოვო შენ ეს საოცარი სიმღერა აგვიგუგუნო, რომელსაც ქვია შენო დიდი იქნები. კი ბატონო, მამუკა ჩარკვიანს მივესალმები და განსაკუთრებული მადლობა ამ გენიალ შემოქმედს და ხელოვანს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ჯანსუღს ასეთი ტექსტისთვის და დიდი მადლობა ჩემ მეგობარს ეკა გამცემლიძეს. მე ვერ გავკადნიერდი და მამუკას ვერ თხოვე ეს სიმღერა და საერთოდ არ მისულა კომპოზიტორთან და არასდროს არ მითხოვია სიმღერა და შვილიშვილი რო შემეძინა ეკას თხოვე, რომ მამუკას თხოვე მეთქი, რომ ეს სიმღერა მამღეროსო და მამუკამ რაზეა ლაპარაკიო.
დიდი მადლობა მარიკა კაცარავას არანჟირებისათვის. მარიკუნა ოქროა. კი, ოქრო ჩვენი და ძირითადად მის სტუდიაში არის ჩემი სიმღერები აჟღერებული და ნუ გიტარაზე მე უკრავა. კი ბატონო. კი ბატონო. ძალიან საოცარი სიტყვებია. სხვა შორის ორჯერ შევედი და გამოვრუნდი სტუდიაში ცრემლები მომადგა და ვერ ჩავწერე და მერე მისი უდიდებულესობა ბახუსი გადავკარა. შევედი და შევედი და გამოვედი გამარჯვებული. შენაგაშენა ღმერთო. და სხვათა შორის რადიო ჰოლდინგს ფორტუნა ძალიან დიდი მადლობა გვერდით გომისთვის და ჟიურის გადაწყვეტილებით ერთ-ერთ ოქროს ტალღის დაჯილდოვებაზე ქალაქური სიმღერების ნომინაციაში ეს სიმღერა დაწინაურდა. მოწინავე ამბავზე იყო. კი. კი ბატონო. დაჯილდოვდა. ყველაზე გემრიელი მომენტი, ყველაზე სანუკვარი და ყველაზე ესეთი საყურადღებოდა ესეთი რა. გულს რომ მოხდება პრემიერა ჩვენს ეთერში. ბაშიკო, სიმღერა რომელიც 2017 წელს ჩაიწერა, ხო? და ეს სიმღერა იმის შემდეგ აი ესე თაროზე ლამაზად იყო, მტვერი არ დადებია. პანდემიიდან გამომდინარე. კი ბატონო, პანდემიიდან გამომდინარე და აი ახლა ამოგვიტივტივდა. ტექსტის ავტორი არის არაჩვეულებრივი პოეტი ზურა გოშაძე, მას მართლა არაჩვეულებრივი ლექსები აქვს ქართული სიმღერებისთვის, ძალიან ბევრი ლექსი და ისეთი ლამაზი სიმღერა გამოვიდა ის როდის მოვა ასე ქვია და ახლა ჩვენ ერთსოლიანებს არ გვეხება ეს სიმღერა, მაგრამ საერთოდ იდეაში რომ დაუკვირდე, მოვიდა ერთი, მოყვა მეორე, მოყვა მესამე და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით ძალიან საინტერესო სიმღერაა და ისეთია ძალიან ინტიმური და აი ძალიან თუ გიყვარს სიმღერა, აი ძალიან ჩაუჯდები და ძალიან დაგაფიქრებს რა. და ხანდახან ადამიანი უნდა დაფიქრდეს ხოლმე რა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ქართველები ხანდახან უნდა დაფიქრდეთ და უნდა მოვეფეროთ ერთმანეთს და სიყვარულში უნდა ვიყოთ. ამას სულ ვიმეორებ და სულ გავიმეორებ ყოველთვის და ეს სიმღერა ამშვიდებს ადამიანს და ასეთი მშვიდი ადამიანია ეკა, არასოდეს ამბიციები და პრეტენზიები არ ქონია და ეს სიმღერაც რაღაცნაირად ამ სიმშვიდის განსახიერებაა და მე მგონი მოეცემა. კი ბატონო, აუცილებლად მოეცემა მაგის უფლება და მაგის შესაძლებლობა, რომ ამ სიმღერას დაგემოვნების მხრივ თავისი ემოცია გამოხატოს თხოვნებში ჩვენთან. ბაშასე ბატონებო და ქალბატონებო, ეს საოცარი სიმღერა, მე კი ლაშას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ეს ტაში შენ ჩემო ძმაო. დიდი მადლობა ჩემო ლაშა. იხარე იმრავლე. არ დაიდარდო ჩემი საუკეთესო მეგობარი და ყველა ჩემი სიმღერის გამზიარებელი და ამაზე დიდი გამზიარებელი მე არ მყავს არავინ და თქვენ გენაცვალეთ, ყოველთვის მიგულეთ თქვენს გვერდით. გაიხარე ლაშა, წარმატებები სულ მაგრად ჯამრთელად ბედნიერად და ეს საოცარი ადამიანი, რომელსაც ლაშა ღლონტი ქვია, ყოველთვის იყო, არის და იქნება მოწინავე ქალაქური სიმღერების სულის მადიდებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. გაიხარე ჩემო ლაშა. წარმატებები და კიდევ ერთხელ წარმატებები. გაიხარე. ცვალე დიდი მადლობა. იხარე და იმრავლე. მაშასე ბატონებო და ქალბატონებო, ძალიან ლამაზი სიმღერა, სიმღერის პრემიერა, ჩვენ ლაშიკოს დავემშვიდობთ, მადლობა სტუმრობისთვის, ლაშა ღლონტი ეკატერზაძის შედევრით. როდის მოვა ის, როდის მოვა. მე კემშვიდობებით ხვალდილამდე.